საქართველოში ბრძოლა მოჯაჰედების კავკასიის იმირეთის შეერაღებული ძალების წინააღმდეგ მიმდინარეობს. დაღესტან კომზე დაყრდნობით ამ ინფორმაციას რამდენიმე ქართული სააგენტო ავრცელებს. წაგიკითხავთ განცხადებას, რომელიც დაღესტან კომზეა დადებული. ჩვენი ინფორმაციით, ჩვენი მოძმე, მოჯაჰედები არავითარ ოპერაციას არ გეგმავდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, რომ მოენდომებინა დიოლა ჩაატარებდნენ. მოჯაჰედებს წყვეთ არავინა უყვანია და ეს ტყუილი და ცილისწამება საქართველოს მხრიდან. ეს არის განცხადება, რომელიც დაღესტან კომზეა გამოქვეყნებული. თუმცა საინტერესოა, რომ კავკასიაზე რომელზეც დოკუმაროვის განცხადებები ქვეყნდება, მსგავსი ინფორმაცია არ იძებნება, იქ მხოლოდ შეტაკების შესახებ წერენ.